კონსერვატორიის დიდ დარბაზში ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალ მომავლის ვარსკვლავების კონცერტი გაიმართა. მასში სრულიად საქართველოს სამუსიკო და სახელოვნებო სასწავლებლის წარჩინებული მუსიკოსები და სხვადასხვა ფესტივალების ლაურეატები მონაწილეობდნენ. კონცერტი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მიერ მოეწყო. პროექტის მთავარი მიზანი და ამოცანა არის ეს სხვადასხვა ქვეყანაში მცხოვრები ქართველი და არაქართველი ახალგაზრდა მუსიკოსების დაახლოვება მუსიკალური კუთხით. ესე იგი, მათ უნდა გაიზიარონ საერთო სცენა თბილისში ჩვენთან. მონაწილეობ ფესტივალში მომავლის ვარსკვლავები და ძალიან მიხარია და დიდი სიამოვნებით მომავალშიც მივიღებ მონაწილეობას. ჩვენთან ერთად მონაწილეობენ აგრეთვე აზერბაიჯანელი მუსიკოსებიც.